ახალი წლის ღამეს რა სურვილის ახდენას ისურვებდი? ქართველ ხალხს რომ რამე ეშველოს. და რამე პირადული? ხალხო ფეხბურთის თამაშზე და დიდ გორზე ჩუკენაობას მოეშვით და საქმეს მიხედეთ. მადლობა ძალიან ბედნიერად. ახალი წლის ღამეს რა სურვილის ახდენას ისურვებდი? თქვა? თქვი. აუ, დღეს GPT-ს დამენილია ეს რა ქვია, კითხვები და რო კითხვა, აი ხვალ გეტყვი ზუსტად პასუხს. GPT-ს ლიმიტი ამომეწურა დღეს კითხვების, არ ვიცი. <laughs> და რამე პირადული ან რამე მატერიალური ახალი წლის ღამეს რას ისურვებთ? არ, ბედნიერი ვარ ყველანაირად მართლა. ყველანაირად. მართლა, კი, მართლა. აუ, მაგას რა ჯობია? აა, მართვის მოწობა, მართვის მოწობა, მართვის მოწობა, მართვის მოწობა, მართვის მოწობა. რას ვისურვებდი? მშვიდობას საქართველოსა და მსოფლიოში. და რამე პირადულს, რამე მატერიალურს რას ისურვებდით? რას ვისურვებდი? ყველაზე დიდი სურვილი მინდოდა აი ძალიან ბევრი ფული რომ მქონდეს, აი გაჭირვებული როა, ყველაზე მეტი გაჭირვებული და დაგავში იქექებიან. აი იმათ დავეხმარებოდი ყველაზე მეტად. ძალიან კარგი ადამიანი ბრძანდებით, მადლობა ძალიან დიდი. გაიხარეთ. ყველა სურვილი აქ სრულდებოდა. მრავალ ახალ წელს მთელი საქართველო დასწრებოდეს მშვიდობიანად. ახალი წლის ღამეს რა სურვილის ახდენას ისურვებდით? რა სურვილი გაქვს ახალი წლის? ბიჭო, რავი. ნებისმიერ. თოვლის პაპა რო დავინახო, რავი. ახალი წლის ღამეს რომელი სურვილის ახდენას ისურვებდით? მშვიდობის. მშვიდობის. აუცილებლად და საქართველოს გაერთიანების. ახალი წლის ღამეს რომელი სურვილის ახდენას ისურვებდით? ახალი წლის, რავი, არ მაქვს სურვილი ვაფშე. საერთოდ? საერთოდ. ნოლი? იმენა. არანაირი. არანაირი. ახალი წლის ღამეს რა სურვილის ახდენას ისურვებდით? ომის დამთავრებას. და მატერიალური რამე? მატერიალური, როგორც საჩუქარი? ხო. როგორც საჩუქარი. ომზეც გეთანხმები, მეც გაიხარე. დიდი სურვილი მაქვს რომ ომი დამთავრდეს. როგორც საჩუქარი მინდა მოლოთხის ახალი მერჩი. ახალი მერჩი? მოლოთხის. ახალი წლის ღამეს რა სურვილის ახდენას ისურვებდით? არ ვიცი. ახალ წელს რა სურვილი გაქვს რომ აგიხდე? აგიხდეს. რომ კერძო სახლში ვცხოვრობდე. ახალი წლის ღამეს რა სურვილის ახდენას ისურვებდით? ჯერ შენ. კაი. რავი. ახალი წლის ღამეს? მილიონი ხო, მილიონი რა. მატერიალური ქონება. ხო, მეც იგივე, ოღონდ მილიარდი მინდა მე. ახალი წლის ღამეს რომელი სურვილის ახდენას ისურვებდით? ეგ არ ვიცი, მაგრამ წყნეთი სად არის ხო არ იცით? რა არის? წყნეთი საიდკენ ხო არ იცით? წყნეთში წავიდოდი. წყნეთში მინდა. ხო, მაგრამ ამოვით რა და წყნეთი არ ვიცი სად არის. ავტობუსი. რომელი? ავტობუსი მიდისო. რომელი? ავიხდი მადლობა. მადლობა, დიდი მადლობა ჩემი სურვილის.